მე ვარ ლევან ხარაბაძე, 10 წლის. ვსწავლობ პირველ საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ფეხბურთი და კომპიუტერის თამაში. რა თქმა უნდა, უფრო მიყვარს ფეხბურთის თამაში. ბავშვობიდან მინდა ფეხბურთზე შევიდე და მაგრამ ვერ მოვახერხე. ახლა სულ ვთამაშობ მეგობრებთან ერთად. ვთამაშობ შეტევაში და მიყვარს გოლების გატანა. ჩემ კარიერაში მაქვს 234 გოლი გატანილი. ერთი გოლი გამომივიდა ყველაზე ლამაზი. ჩემი მეგობარი მაძლევდა პასს კუთხურიდან და მე ავხვდი ესე და ანუ გვერდული ესე დავარწყი მაგრადელა და გოლი გავუშვი ცხრიანში. მეკარე გადახტა, მაგრამ ისე კარგად დავარტყი, რომ ვერ აიღო. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია რონალდო. საყვარელი გუნდია რეალ მადრიდი. საქართველოს ნაკრებში სიამოვნებით ვითამაშებდი 7 ნომრით. სახლში მაქვს სამი ფორმა. ერთი ხვიჩა კვარაცხელიას, ორი მბაპეს. ჩემი სკოლა იმიტომ რომ მიყვარს, რომ ძალიან კარგი მასწავლებელი მყავს და კლასელები. ჩემ კლასში ყველაზე ჭკვიანია ნუცა ხოზრივანიძე. ყველაზე მშვიდი არის სალომე კაკაბაძე. ყველაზე ბედნიერია სერგი მგელაძე. მე ვარ ყველაზე მხიარული და მოხერხებული. ჩემი საყვარელი საგანია სპორტი. საყვარელი მასწავლებელია მაგდა კილაძე. იმიტომ რომ ლამაზია, მხიარულია და კარგად გვიხსნის გაკვეთილებს. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე ინჟინერი. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი ჰალკი. ახლა მინდა ვიყო 5 წლის, იმიტომ რომ მენატრება ბაღი და ჩემი ბავშვობა. სახლში ვცხოვრობთ მე, დედა, მამა, ბებო და ჩემი ძმა. კიდე მინდა მყავდეს ერთი ძმა და ერთი და. ჩემი ძმა არის 8 წლის და ქვია გიორგი. ის არის ჭკვიანი, მხიარული, კომპიუტერის მოთამაშე. ტელეფონის მოთამაშე. ჩემი აზრით გიორგი რომ გაიზრდება, გამოვა პოლიციელი. მამიკო არის მშრომელი, მხიარული, კეთილი. ძალიან უყვარვართ და ჩვენც გვიყვარს. დედიკო არის ლამაზი, თავდადებული, კიდევ მზრუნველი, მოყვარე. ძალიან მიყვარს დედას გაკეთებული ხაჭაპური. ჩემი ძოლი ყველაზე გემრიელად გაკეთებს ტყემალს. არადა სიმართლე რომ ვთქვა, ტყემალი არ მიყვარს. ჩემი საყვარელი საჭმელია ხინკალი. ამ ეტაპზე შეყვარებული არ მყავდა, ადრე მყავდა. რატო დავშორდი და ხასიათებით არ გაამართლა. ცოლს რომ მოვიყვან, ვიქნები 23 წლის. შვილებს დავარქმევ გიორგის, კოტეს, იზოს, მარიამს, ნათიას. ჩემ ცოლს დავარქმევ მარიამს. მიყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნია დედა, მამა, რვა ბავშვი და საბარგო მანქანა. საყვარელი ფილმია მარტო სახლში. მეც მინდა მარტო ვიყო სახლში. გადასნური ჯოხი რომ მქონდეს, უსახლკარო ადამიანებს გავუკეთებ, ავუშენებდი სახლებს. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი პარიზში. მგონი წავალ ცოლთან ერთად 23 წლის რო ვიქნები. წინა მონაწილემ დამიტოვა ესეთი შეკითხვა. რა არის ჩემი ოცნების საჩუქარი? ჩემი ოცნების საჩუქარია ტკბილეულის მაღაზიის ვაუჩერი. ჩემი საყვარელი ტკბილეულია სნიკერსი. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ესეთ შეკითხვას. ვისთან ერთად გაფრინდებოდა კოსმოსში? მე მაგალითად კოსმოსში გავფრინდებოდი ნიკოლოზ ბარამიძესთან ერთად. ის არის ჩემი მეგობარი და მამიდაშვილიც. ბედნიერება არის სიკეთის გაკეთება და კარგი ოჯახი. მე ვარ ბედნიერი ადამიანი..